ჩემი შვილობილის 18 წლის იაკობის დახმარება მინდა გთხოვოთ. იაკობი 16 წლის ასაკში მოხვდა უმძიმეს ავტოავარიაში. მეათე ოპერაცია არის მისთვის სიცოცხლისთვის განმსაზღვრელი. გთხოვთ ყველას უმორჩილესად 18 წლის იაკობს დაუდგეთ ყველა თქვენი გაზიარება, ყველა თქვენი თბილი სიტყვა, ყოველი თქვენი ერთი ლარი იაკობის სიცოცხლეს სურვილს უბრუნებს და საბოლოო გამარჯვებასთან აახლოებს. ფეხბურთის ამომავალი ვარსკვლავის 18 წლის იაკობ თორდიას მდგომარეობა დამძიმდა და საჭირო გახდა მისი დაუყოვნებრივ გადაყვანა თურქეთში. ჯანდაცვის სამინისტროს დაფინანსება მხოლოდ ერთ ოპერაციას ყოფნის, მაგრამ იაკობს სასწრაფოდ სჭირდება მეორე, ანუ რიგით მეათე ოპერაცია. ცოტა ხნის წინ კი ჩერნოვეცკის ფრონტში საშინელი ამბავი გავიგეთ. იაკობის მამის გულმა ვეღარ გაუძლო შვილის ტანჯვის ყურებას და გულის შეტევა დაემართა. გახსოვდეთ, თქვენ მიერ გაღებული თუნდაც მცირედი, ეს არ არის უბრალოდ ფინანსური დახმარება. ეს არის პირდაპირი მნიშვნელობით გადარჩენის შანსი საქართველოს ამომავალი ვარსკვლავის 18 წლის იაკობ თორდიას გადასარჩენად. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.